მოგესალმებით. 15 წუთის განმავლობაში ყველაზე მეტი ტყუილის თქმაში მსოფლიო ჩემპიონატი რომ ჩატარდეს პირველ ადგილზე რუსთავი ორის აი ის სიუჟეტი გავა რომელსაც აეხლა განვიხილავთ. მიადგა საიდუმლო ობიექტებს. ჩაქვში უშიშროების ბაზა ივანიშვილის სამიზნე ხდება. ხშირად უყურებ ნოდარ მელაძეს. სპორტული ინტერესი მაქვს, აი მაინტერესებს, აჯობებს თუ არა საკუთარ თავს და ყოველ ჯერზე ფილდ კომანდერი არ მიწმილებს ხოლმე მოლოდის. ამას წინეებზე შაბათის კურიერში ნოდარმა გულის გამგვირავი სიუჟეტი გაუშვა სახელწოდებით ივანიშვილის მიწები და ახალი სამიზნე. ოლიგარქი ჩაქვში საიდუმლო ბაზაზე ხეებს ეხუტებოდა. ივანიშვილი ტანმაღალ ევკალიპტებს ჩაეხუდა და მოგვიანებით დაემშვიდობა. აი როგორ გინდა აი ამ სათაურის მქონე სიუჟეტი არ ნახო. თავიდანვე უნდა აღნიშნოთ, რომ შაბათის კურიერს ახალი პორნო სტილი აქვს დამკვიდრებული. მას თრისამს უწოდებ. ანუ სიმართლის გაუპატიურება სამნაირად ახდენენ. ჯერ ნოდარა აანონსებს სიუჟეტს. დადგა გაზაფხული და ბულდოზერებით მიადგა ხეებს, თუმცა ხეები ოლიგარქის ერთადერთი სამიზნე არ არის. შემდეგ ეძახის სტუდიაში სიუჟეტის ავტორს და მასთან ერთად აფრქვევს სიცრუეებს. ან და საღამო მშვიდობის დავსხდეთ და დავიწყოთ საუბარი ძალიან მნიშვნელოვან თემაზე და ბოლოს თავად ცრუ სიუჟეტს უშვებს ეთერში. ძალიან საინტერესო რეპორტაჟი. 45 მილიონი კვადრატული მეტრი მიწა, რომელიც უკვე ივანიშვილის საკუთრებაა საქართველოში. მოდი ნახოთ თუ სიყალბეები გავიგეთ აი ამ ტრიპლექსიდან. პირველი რაც შევიტყვეთ, რომ ივანიშვილი ჩაქვში სუსის საიდუმლო ბაზას ანგრევს, რათა იქიდან ხეები წაიღოს. ჩაქვში ბაზა უქმდება. საიდუმლო ობიექტით ბიზნა ივანიშვილია დაინტერესებული და ამ ტერიტორიიდან ხეების გადანას გეგმავს. შემთხვევით მოვედი ფანჯერასთან და ვინახ, ბატონი ბიზნა იყო მოსული და ხეებს ათვალიერებდნენ რა, როგორც მე შევეთ, შემოღობილ ტერიტორიაში შიგნითაცა ძალიან ლამაზი ევკალიპტი დგას და აგერაკ ჩვენი სახლის წინ კიდე ევკალიპტი. ეს დაწესებულება იხურება და საერთოდ აღარ ფუნქციონირებს. და რაც შეეხება ბიზინა ივანიშვილის ვიზის ამ ტერიტორიაზე, მე თვითონ ვარ მაგის მომსწრე, ჩემი თვალიდანვე როგორ იყო თავისი ამალით მოსული. ჩვენ რა თქმა უნდა გავეგზავნეთ ჩაქვში და მოუძებნეთ სიუჟეტის გმირები, რომლებმაც პირადად ნახეს ბიზინა ბაზაზე. ოი საკვირველებავ, ეს ქალი და მამაკაცი, რომელიც რუსთავი ორმა ცრუჩვენებების გასამარგებლად ერთმანეთისგან განსაკუთრებით ჩაწერა, ერთი ოჯახის წევრები აღმოჩნდნენ. ქმარი გენადი შიშმანიძე ნაციონალების დროს ჩაქვის გამგებლად მუშაობდა და დღესაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტად ითვლება. აი ნახეთ მისი ნაცპარტიისთვის შეწირულობა. ბიზინას ბაზაზე ჰიპოთეტიური ვიზიტის თარიღს ცოლი და ქმარი არასწორად ასახელებს. ერთი ამბობს, რომ წელიწადნახევრის წინ იყო. ბიზინა ივანიშვილი მე რო დავინახე აქ რაც. დე ხარ ის ახალი არა. აბა ეს წელიწადნახევრის წინ იყო ასე. მაგრამ ეს ახალი კადრები არა, გეუბნები. იმათაც უთხარი. ხოლო მეორე ახლახანსო. ასე ძეგლი დროაგას გადაცემნებამდე იყო. ბაზას რაც შეეხება, ჯერთი არანაირი საიდუმლო ბაზა იქ არაა და არ შეიძლება იყოს. როგორ შეიძლება საიდუმლო ბაზის თავზე დრონით დაფრინავდნენ და იქვე корпуსი იყოს აშენებული, სადაც ბაზის ტერიტორია ჩანს. მევანიშვილს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საიდუმლო ბაზა მოეწონა. საიდუმლო ობიექტით ბიზნა ივანიშვილია დაინტერესებული აქსუსის საიდუმლო ბაზა. გარდა ამისა, არავინ ამ ბაზის დაშლას არ აპირებს. სუსმა რეპორტაჟის ეთერში გასვლამდე ერთი დღით ადრე გააკეთა ოფიციალური განცხადება, რომ ტერიტორიას და შენობა ნაგებობებს შსსს გადასცემს. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი იქ განსაკუთრებულ დავალებათა ბაზას მოაწყობს. მაგრამ რა შეაინტერესებს რუსთავი ორს სიმართლე? ამ განაცემაში ნოდარას ტრაგიკული ხმით ხო უნდა ეთქვა, რომ ბიძინა ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ესოდენ საჭირო ბაზას აუქმებს ახირების დასაკმაყოფილებლად. ფილდ კომანდერის აი ამ სურვილს რო ესე თქვა, წინ რომელი სიმართლე დაუდგებოდა? შემდეგი ტყუილი. თბილისში გადმოვინასლოთ და ნოდარას მოусმინოთ. 1900 კვადრატული მიწისქვეშა ავტოსადგომის ნაწილზე, 1100 კვადრატულზე ექნება ავტოსადგომი, დანარჩენ ტერიტორიაზე პუშკინის სკვერში გაჩნდება შენობა ნაგებობები, რაჯერ არ ვიცით და ამისთვის, იმიტომ შეთანხმებას დაარღვევს ივანიშვილი. ნოდარ მელაძის ამ საუბრიდან ჩვეულებრივი მოკვდავი გაიგებს, რომ ბიძინა პუშკინის სკვერში გაურკვეველ ნაგებობას იქნება აი корпуსაც კი აშენებს. სინამდვილეში ეს ფეიკია. აღწერილი ფართი იმყოფება მიწისქვეშ, ანუ საუბარია მიწისქვეშა ავტოსადგომზე. ამასთან ეს ფართი პუშკინის სკვერის ქვეშ კი არ არის მოთავსებული, არამედ ოდნავ მოშორებით იმყოფება. სამუშაოს წარმოებისას მიწისქვეშა აღმოაჩინეს 19 საუკუნის კოლექტორი, რომელიც არ დაანგრიეს. დანარჩენი 1400 კვადრატული მეტრი ათვისებული იქნება ზუსტად ისე, როგორც გეგმით იყო გათვალისწინებული. გაკეთდება მიწისქვეშა ავტოსადგომი.
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მატყუარა მელაძეს ისე მიყავს საუბარი, თითქოს პუშკინის სკვერში შენდება რაღაც გაურკვეველი შენობა ნაგებობები. 1900 კვადრატული მიწის ქვეშ ავტოსადგომის ნაწილზე, 1100 კვადრატულზე ექნება ავტოსადგომი, დანარჩენ ტერიტორიაზე პუშკინის სკვერში გაჩნდება შენობა ნაგებობები, რაჯერ არ ვიცით. სინამდვილეში კი ავტოსადგომი აშენდება მიწის ქვეშ, ხოლო სკვერში და ზოგადად მიწის ზევით ავტოსადგომის თავზე არანაირი შენობა არ იქნება. დავბრუნდეთ ისევ აჭარაში, მწვანე კონცხზე. მწვანე კონცხთან დაკავშირებით ბრალდება ორია. პირველი, ბიძინას მიწა აქვს იაფად კვადრატული 50-60 ლარად დათრეული და მეორე, ამ მიწაზე არაფერი არ შენდება. მიწის ნაკვეთები გასვლის და ძალიან დაბალ ფასში, მათი ფასი იწყება დაახლოებით 50-60 ლარიდან. განსაკუთრებული ტერიტორიები ახლა მიტოვებულია და იქ ახალ ინვესტორს, რომელმაც შესაძლოა რეალური პროექტები განახორციელოს, აღარაფერი ესაგნება. ანუ მიწა არ მუშაობსო, იძახიან ნაცები, უპატრონოდ არისო. დავიწყოთ იმით, რომ რუსთავი ორისავე რეპორტაჟში გარკვევით ჩანს კადრები, რომ მიწა უპატრონოდ არ არის. იქ მიმდინარეობს სასტუმროს მშენებლობა, მუშაობს მძიმე ტექნიკა, ამწეები და ბულდოზერები. სასტუმროს აი ასეთი სახე ექნება. მისი მშენებლობა 2021 წელს დასრულდება. რაც შეეხება ფასებს, ახლა თქვენ ხედავთ სხვადასხვა კონტრაქტებს, რომელთა თანახმადაც ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ ფირმებს აუქციონის წესით აქვს შესყიდული მწვანე კონცხზე მიწები. ეს დოკუმენტები საჯაროა და თუ ვინმე ნოდარ მელაძე ან ვინმე სხვანაცი ნახავს და დაითვლის, აღმოაჩენს, რომ 8 მილიონი ლარი შევიდა აჭარის ბიუჯეტში ამ მიწების გაყიდვით. შეძენილია 42000 კვადრატული მეტრი ფართობი. ვიმეორებ, ეს ყოველივე აუქციონის წესით. შესაბამისად, კვადრატულის ფასი არა 60, არამედ 200 ლარი გამოდის. რაც თავარია, მიწის ამ ნაკვეთებს მოყვება საინვესტიციო ვალდებულება სასტუმროს აშენებისა, რაც როგორც ნახეთ, სრულდება კიდეც. შემდეგი ბრალდება თითქოს განმუხურსა და გარდამაში ბიძინამ უფასო დაითრია მიწა. 2012 წლის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა პირდაპირ მიყიდვის გზით მიიღო 350000 კვადრატული მეტრი მიწა გარდაბანში და 39000 განმუხურში, ქონების ნაწილი ივანიშვილთან დაკავშირებული კომპანიების საკუთრებაში. სინამდვილეში ელექტრონულად ჩატარებულ აუქციონზე შესყიდულ იქნა 34 ჰექტარი მიწა. გადახდილია 2,264,000 ლარი. პლუს არის ვალდებულება ამ მიწაზე 10 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებისა. ანუ არანაირ პირდაპირ მიყიდვაზე აქ ლაპარაკი არ არის. გარდაბანში 35 ჰექტარში გადახდილია 2,450,000 ლარი და განხორციელებულია 32 მილიონი დოლარის ინვესტიცია. იქ საქართველოში ყველაზე თანამედროვე სათბურები მოეწყო. აბასთუმანი. ბიძინა ივანიშვილის ბოლო სამიზნე აბასთუმანია. აბასთუმნის კლინიკა საშინელ მდგომარეობაშია. ამაზე რუსთავი ორმა სიუჟეტიც კი გააკეთა. აქ ავანტყოფის მიღება კი არა, ჯანმრთელი ადამიანიც კი ვერ გაჩერდება ერთი წუთით ამ სიუჟეტის მიხედვით. ჩვენი ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრს ნათქვამიც კი აქვს, რომ ოღონდ ვინმე ახალი კლინიკა აშენოს და ძველს მივცემთო. ბიძინა ივანიშვილი აშენებს ამ ახალ კლინიკას. ის 100-მდე პაციენტს მოემსახურება თანამედროვე სტანდარტებით. ბიძინა ივანიშვილმა ეს კლინიკა არის ჩუქა და ისი აშენებს ახალს, 100 პაციენტზე გათვლილ კლინიკას. ნახეთ რა ტემპებით მიმდინარეობს მშენებლობა, რომელიც ძალიან მალე დამთავრდება. ძველ კლინიკას რაც შეეხება, მასზე აუქციონი გამოცხადა, სადაც ივანიშვილის გარდა ორი კომპანია ვაჭრობდა. ამ აუქციონზე ბიძინამ გადაიხადა ყველაზე დიდი თანხა და კლინიკა შეიძინა. 3,540,000 ლარი გადაიხადა. ცხადია, აქ არა ბირთული რეაქტორი, არამედ ულტრა თანამედროვე სასტუმრო აშენდება. რაც შეეხება 14000 კვადრატულს, რომელზეც გვამცნობს რუსთავი ორი. ამ ეტაპზე ქვეყნის დეფაქტო მართველმა აბასთუმანში ჯერ მხოლოდ 14000 კვადრატული მეტრი შეძენა მოასწრო. აქედან 10000 კერძო პირისფლობელობაში იყო. დანარჩენ 4000 საბაზრო ფასია გადახდილი. აქაც აშენდება მეორე სასტუმრო, რომლის მაკეტსაც თქვენ ახლა ხედავთ. დამეთანხმებით, იცის ამ კაცმა სასტუმროების აშენება. თუნდაც ძალიან წარმატებული და უპრესტიჟულესი პარაგრაფი გავიხსენოთ. ხო და აი უყურებთ კიდეც ახალ სასტუმროს მაკეტს. ხედავთ რა საშინელება ემუქრება აბასთუმანს, როგორ აჩანაგებს მას ბიძინა ივანიშვილი. კიდევ ერთი აბსურდული ბრალდება, თითქოს გდაში რაღაც მიწები აქვს ბიძინა ივანიშვილს. ივანიშვილმა ერთ ლარად ჩაიგდო ხელში გდანში 33000 კვადრატული მეტრი მიწა. ლაპარაკია ბიტკოინების ქარხნაზე, რომელიც არანაირად არ არის ბიძინასთან დაკავშირებული. მეცაც გეტყვით, არავის არასდროს არც ერთი საბუთი არ წარმოუდგენია, რომ ბიტკოინების ქარხანა ივანიშვილისაა. ერთ დოკუმენტს თუ მოიტანე, რომელიც აი ამას დაამტკიცებს, საჯაროდ შევჭამ აი ამ მიკროფონს, რომელსაც ეხლა შევცქერი.
მოდი კონკრეტულად თავი დავანებოთ რუსთავი ორის ამ ცრუ სიუჟეტს. მოკლედ ნაცებს აქვთ მეთოდი ივანიშვილის გასაშავებლად. ივანიშვილს ადანაშაულებენ ზუსტად იმაში, რის საპირისპიროდაც მოქმედებს ხოლმე რეალურად. მაგალითად, ცრუობენ, რომ ბიძინა სახელმწიფოს კუთვნილ მიწებს იაფად იტაცებს. მოდით გაჩვენებთ, თუ როგორ იტაცებს მიწას ბიძინა. მოგიყვებით სინამდვილეში როგორ ექცევა მიწას და ქველმოქმედების რა სტილი აქვს მას. ცხეთის რაიონში სახელმწიფოსგან და ფიზიკური პირებისგან ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა 93 ჰექტარი ფართობი. სახელმწიფოსგან 329, ხოლო კერძო პირებისგან 608 ჰექტარი. აქ გაკეთდა სანერგე მეურნეობები, კერძოდ ჯიღაურაში, წილკაში და სოფელ სელექციაში. სამივე ობიექტი 2014 წელს უსასყიდლოდ გადაეცა სახელმწიფოს. ახალქალაქის მუნიციპალიტეტში სახელმწიფოსგან შეისყიდეს 25 ჰექტარი მიწის ფართობი. აქაც მოეწყო მეურნეობა თავისი დამხმარე ინფრასტრუქტურით. ეს მეურნეობაც სახელმწიფოს გადაეცა უსასყიდლოდ. ჯამურად ამ მიწებზე მცხეთის და ახალქალაქის რეგიონებში განხორციელებული ინვესტიცია 36 მილიონ ლარს შეადგენს. იმ მიწის ფართობი, რომელზეც ყველასათვის ცნობილი საკონცერტო დარბაზი ბლექსი არენა აშენდა, შეადგენს 120,000 კვადრატულ მეტრს. მიწები საბაზრო ფასად იყიდეს. 5 ჰექტარი კერძო პირებისგან, 7 ჰექტარი სახელმწიფოსგან. შემდგომ აქ 225 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა და აშენდა არენა. ბოლოს ეს არენა თავის მიწიანა საჩუქრად გადაეცა სახელმწიფოს. ბლექსისთან შორიახლოს მდებარეობს გასართობი პარკი ციციტადელა და მინიატურების პარკი. ჯამში მათი საერთო ფართობი შეადგენს 30,000 კვადრატულ მეტრს, ხოლო მასში ჩადებული ინვესტიცია 70 მილიონ ლარს. აქაც მიწები სახელმწიფოსგან იყიდეს. პარკები აშენდა და შემდეგ უსასყიდლოდ გადაეცა სახელმწიფოსვე. ეს არაა დაფარული ინფორმაცია. ყველაფერი რესში აღრიცხული და დაინტერესებული პირი მარტივად დათვლის ყველაფერს. რა საჭიროა ამდენი ურცხვი ტყუილი? შენების ნგრევად მონათქვა, ხოლო ქველმოქმედებისა კი გლეჯად. ვინ ჭამს ამ ავადმყოფურ ტყუილებს? იქნებ იმედი აქვთ, რომ სიმართლეს ვერ გაიგებს ხალხი. ან იქნებ თავიანთი სექტისთვის სჭირდებათ იმედის მიცემა. ამ საკითხებს სხვა პროფესიის ადამიანები უნდა არკვევდნენ. ჩვენ კი ისღა დაგვჩენია, უწუდეთ ქეჩოში სიცრუის გამავრცელებლებს და ბნელიდან ნათელში გამოიყვანოთ. მაგრამ არაფერი არ შეიძლებათ ამით. უბრალოდ კიდევ ერთხელ მიათასეთ დავანახებთ ხალხს ცრუსთავის დამდულ სახეს. კარგად მზადდებოდეთ.